გენერალ ჰოჯესთან შეხვედრაზე საუბარი ძირითადად შეეხო ნობელ პარტნიორს იმ წარმატებას, რომელიც ყველა მხარემ ჩათვალა, რომ ჩვენ ამ წრთნებით გვქონდა და რა თქმა უნდა 2017 წლის გეგმებს ასე იყო ზუსტად გასულ წელსაც მაისის ბოლოს, როდესაც ჩვენ დავჯექით შევაჯამეთ 2015 წლის ნობელ პარტნიორი და უცბად მოვიდა ბევრი აზრები, რომელიც შემდეგ რეალიზდა და თქვენ ნახეთ დღეს და გუშინ სრულიად უპრეცედენტო წრთნები საქართველოში. ახაც დაახლოებით ესეთი აზრები გაგუშინდა დღესაც ამ საუბრების დროს, ისე რომ იმედი მაქვს, რომ 2017 წლის სწავლება იქნება კიდევ უფრო მასშტაბური, უფრო მრავალფეროვანი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ამოცანა სწორედ ესეც არის, რომ რაც შეიძლება მეტად მრავალფეროვანი იყოს. წელს ჩვენ ყავდა, შარშან ყავდა მხოლოდ ბრედლები მოგეხსენებათ, წელს უკვე ამერიკული ტანკები მონაწილეობდნენ, შერეღებულ ძალებს, ამ თვალსაზრისით ძალიან ბევრი შესაძლებლობები აქვს და ამიტომ ახლა ვისაუბრებთ ამაზე. ძალიან საინტერესო და დღეს როგორც წესი უკვე წესად იქცა, ორივე მხარემ გამოხატა თავის მადლობა, ვინაიდან როგორც ამერიკული თავის მხარდაჭერი და თავისი მონაწილეობა აი ამ ორგანიზებს და სწავლების, ასევე ამერიკულმა მხარემ ქართველების მონაწილეობით ამ მისიებში, სადაც ძალიან დიდ კონტრიბუციას ვახორციელებთ. ვისაუბრეთ არსებულ გამოწვევებზე, ვისაუბრეთ ასევე მომავალ გეგმებზე. მომავალ გეგმები არის საკმაოდ ამბიციური, მაგრამ როგორც თქვენც დარწმუნდით, ჩვენ ყველა დარწმუნდა იმას, რასაც იძახის გენერალი ჰოჯესი, იმას ასრულებს. ესე იგი, დავგეგმეთ შარშან, გავაკეთეთ წელს, დავგეგმავთ წელს, გავაკეთეთ მომავალ წელს. და რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ იმაზეც, რომ შეიძლება აი ამ სწავლებას მიეცეს უფრო მეტი რეგიონალური დატვირთვა და უფრო მეტი მონაწილეობაც მიიღოს ქვეყნებმაც.